მოგესალმებით, ეს გადაცემა მეურნია, მე მისი წამყვანი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ, როგორ უნდა შევინახოთ კომპოსტო სახლის პირობებში. სასარგებლო რჩევებს ფერმერი ავთანდილ ჩიტაშვილი მოგცემს. მოგესალმებით, ბატონო ავთო, მადლობა რომ გმასპინძლოთ. პირველ რიგში, როდის უნდა ავიღოთ კომპოსტოს მოსავალი? კომპოსტოს მოსავალი უნდა ავიღოთ შემოდგომით ნოემბრის დასაწყის თვეში. პირველიდან 10 რიცხვამდის. უშუალოდ ეს კომპოსტო უკვე შემოსულია, საკმაოდ დამწიფებულია და At რიცხვს არ უნდა გადავაცილოთ იმის გამო, რომ თვითონ ამინდები, თვითონ კლიმატური პირობების საშუალებას არ გვაძლევს. Მერე მოდის ძალიან მკაცრი ზამთარი და ვასწრებთ 10 რიცხვამდის. Შენახვის პირობები უნდა იყოს, რა თქმა უნდა, შენობა ნაგებობა, რაც შეიძლება გრილი, ცოტა მაღალჭერიანი ოთახი უნდა იყოს და უშუალოდ ნულ ტემპერატურაზე ზემოთ არ უნდა უშვათ ტემპერატურა. Როცა ცვალებადი ტემპერატურა ხდება, თუნდაც ოთახის კარები დაგჭირს ღია, ხო? ან მზე შემოვიდეს, თუნდაც ჰაერმა ემუშავოს, ხო? ამ შემთხვევაში თვითონ კომოსტო შრება და უარგისი ხდება. რაც კომოსტო თხლათა, მით კარგად ინახება. Თუ გვაქვს პადონები, სპეციალური პადონები, ამ პადონებს დავასაწყობებთ. Სულ უკეთესია, სადაც ჰაერი გავლის და ჰაერიზაციას მიიღებს თვითონ ეს კომპოსტო. Თუ არადა შეიძლება ერთადერთი ვარიანტი გვაქვს, რომ პირამიდულად დავაწყოთ. Აი როგორც პირამიდა ავაშინოთ და მეტ ნახევარ სიგანეში დანარჩენი იყოს გასასვლელები, სადაც შეიძლება მისვლა, თქვათ, ნახვა და ასე შემდეგ. Კარტოფილსა და კომოსტოს ერთად შენახვა არა მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ამას ძალიან ტენიანობა უყვარს ამას და კარტოფილის ტენიანობა არ უყვარს. Რამდენი ხნის განმავლობაში ნახება ასე დასაწყობებული კომპოსტო და როდის უნდა დავიწყოთ უკვე მისი რეალიზაცია? რეალიზაცია შედანიშნულად შეიძლება დაწყება, უბრალოდ ყოველთვის რაც უფრო გვიანს გაიტან, დიდხანს გაიტან, მაგ შემთხვევაში უფრო მეტი ფასი აქვს და ყოველთვის ფერმერები და ეს ადგილობრივი მოსახლეობა ცდილობს რომ გაიტანოს მაისის თვემდე ან აპრილის ბოლომდის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ავთო, რომ გვიმასპინძლეთ. Იმედია, სასარგებლო რჩევები მივეცით სამხრეთის კარიბჭის მსმენელსა და მაყურებელს. Ჩვენ მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით ნახვამდის.